მიწიდან რამდენიმე მეტრი სიხშირეში. იქ სადაც მეტროს მგზავრები გადაჰყავს სიჩუმე არასოდეს ისადგურებს. აქ მუდამ ხახვრალობა, ყველა ჩქარობს და თავის ვაგონს ელოდება. მე ძალიან მიყვარს მეტრო. მნიშვნელოვანი ქსოვილია ნებისმიერი ევროპული ქალაქის და არაევროპული ქალაქის და დიდი ქალაქების. და ზოგადად მატარებელთან და მეტროსთან ასევე ღრმად დაკავშირებულია წიგნი. სადგურის მოედანი. ჩვენი მიზანიც ეს იყო, რომ სწორედ პოპულარიზაცია გაგვეკეთებინა, მოგვეხტინა ციგნისა და ციგნის კითხვისა თანამედროვე საშუალებებით, ელექტრონული საშუალებებით და გაცილებით იოლია და მოსახერხებელია ელექტრონული ციგნების კითხვა მეტროში და ტრანსპორტში. ამ ბანერებს თბილისის ორ მეტრო სადგურში, რუსთაველისა და სადგურის მოედანზე შეხვდებით. ბანერზე განთავსებული ნებისმიერი ციგნის გადმოტვირთვა უფასოდ შეგიძლიათ. ელექტრონული წიგნების სახლის საბას და თბილისის მერის ერთობლივი პროექტი შანს გაძლევთ თქვენთვის მგზავრობა ბევრად საინტერესო და ლიტერატურული გახდეს. დღის განმავლობაში მინიმუმ ორჯერ ხომ დადის ადამიანი, ასე ვთქვათ, მეტროთი ერთხელ მიდის დანიშნულების ადგილზე, მეორეჯერ მოდის მაგალითად სახლში, ხო? ეს 10-15 წუთი დათმობილი ლიტერატურისთვის ვინც იცის ამის პასი, მე წმუნეთ რომ უნიკალურია. იმისათვის რომ სასურველი ელექტრონული წიგნის გადმოწერა უპრობლემოდ შეძლოთ, ყურადღებით მოусმინეთ და მიხვევით ინსტრუქციას. გაითვალისწინეთ, რომ აუცილებლად უნდა იყოს დარეგისტრირებული საბა რიდერზე და თქვენ smartphone-ში საბას მკითხველი და QR აპლიკაცია გადმოწეროთ. რომელსაც ჩავრთავთ, მიგვაქვს ახლო, რომ წაიკითხოს. აი ეს წაკითხვის თანავე გადადის საბა com.gz-ზე ვაჭერთ ყიდვას, ნუ უფასოა, მაგრამ ნუ ღილაკს ყიდვა აწერია. მეორეჯერაც ვაჭერთ ამას. ეს არის უკვე ჩვენ ბიბლიოთეკაში და შეგვიძლია ვნახოთ საბა რიდერში, რომელიც ჩვენ გვაქვს ტელეფონში ჩამოტვირთული. ხედავთ წიგნებს. და აი ჰამლეტი. აი ხლა უკვე ჩვენს პირად ბიბლიოთეკაში საბა რიდერში აისახება შექსპირის განუმეორებელი ნაწარმოები ჰამლეტი და ვიწყებთ მის კითხვას მეტროში. ფურცლავთ ას. სასურველი ლიტერატურული ნაწარმოების გადმოწერის შემდეგ მისი წაკითხვა ინტერნეტის წვდომის გარეშე შეგიძლიათ. ნებისმიერ ადგილას, ქუჩაში, სახლში, ავტობუსში, ყველგან სადაც მისი წაკითხვის დრო და ადგილი გექნებათ. დაახლოებით 30-მდე წიგნი არის მოცემული, როგორც მხატვრული ლიტერატურა, ასევე პროფესიული, კლასიკა, თანამედროვე ლიტერატურა. აქ არის წარმოდგენილი დათო ტურაშვილი, გიორგი კეკელიძე, ლადო კილასონია, სხვადასხვა ჟანრები, პროზა, პოეზია, თარგმნილი პროზა, ჩამონათვალი შეიცვლება. რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ შევეცადეთ, რომ ყველა ასაკის და ყველა გემოვნების მოხარებლებისთვის მიგვეწოდებინა ელციგნები. ჩვენ ვიფიქრეთ, რომ თავიდან პროექტი ორ ეტაპად დაგვეყო, იმიტომ რომ ეს მეტრო ავირჩიეთ საპილოტე ვერსიისთვის, იმიტომ რომ რეალურად რა გამოხმაურება მოყვებოდა, ვთქვათ, რანაირი რეაქცია ექნებოდა ხალხში, ეს ხო არ ვიცოდით. ამიტომ ავირჩიეთ მეტრო, იმიტომ რომ ვფიქრობდით, რომ ყველაზე სოციალური ადგილი გვინდოდა გვენახა და ჩავთვალეთ, რომ მეტრო იყო პირველი ეტაპისთვის ეს სოციალური ადგილი. და შესაბამისად ეხლა ანუ რეაქციებიდან გამომდინარე, თუნდაც წიგნები ჩამოწერიდან გამომდინარე, ანუ ინტერესიდან გამომდინარე, ვფიქრობთ, რომ გავაფართოვოთ პროექტი, ანუ სხვადასხვა სოციალური, ანუ სივრცეები მოიცვათ, ეს იქნება ვთქვათ საზოგადო თავშეყრის ადგილები, ასევე გვინდა ტრაფიკების ობიექტებში დამატება, სხვადასხვა მუნიციპალურ სივრცეებში და ანუ გაიშლება ქსელი, ასე ვთქვათ. დროა თქვენი პირადი ბიბლიოთეკა იმ ნაწარმოებებით და ავტორებით გამდიდროთ, რომლებსაც აქამდე არ იცნობდით. ელექტრონული წიგნების სახლის საბა და ინოვაციური ტექნოლოგიების ფონდი კი გარწმუნებთ, რომ ეს წიგნები საინტერესო მეგზურობას გაგიწევთ.